دغابانج اخلاك دب دغابانج غادي ورز دغز دغاقينب ძალიან დიდი მადლობა გლეხი ხარ შვილო გლეხი გლეხა დარჩენ ნინო გლეხსაც მიწოდებთ ნინო მე მეინტერესებს ამას ხوار გქონია ოჯახში ის ანუ ამა ხوار მოახდინა ზეგანა შენ ხარ ერთ-ერთი რაიონიდან ჩამოსული და გათხოვდი გორში აი ამის შემდეგ ხوار არის ეს შენი დედამთილისგან აგრესია რახაც შენ მითხარ რომ ასო ქალაქელი ძალის სულდა ყოლა დაიხეს ამარო ასვალზე ფიდა ის ხედა ისვალ კიდე ჩემ ოჯახში შემო მადლობა მითხარით რა თქვენ შვილსო გამოვყევი ისეთ ბიჭებს უყარობდი და ისეთი ბიჭები უყარობდნენ რომ უყურეშენ უყარობდნენ კი უყარობდნენ თუ უყარდი და გიყვარდა უყარობდნენ ქალბატონო ის უყარობდა იმასთან გასულიყავ მე რაღაც ჩემ შულს მოხდეს და როგორ ნიჟინე როგორ დაახლოებით თქვენ უსაქმური რასაც ქვია ოშო საჭიროს არ გაუკეთებს თუ მე არ მომედი და მე არ დავანაყენებ რასაკეთებს სახში არაფერს არ აკეთებს დადგება თავის გუსლიანებზე და პოდიუმი აქვს ოჯახში სპაინიდან ზალაში ზალიდან ლოჩი ლოჯიდან შემოსასვლელში და ასე შემდეგ დადის სადგე სადგე გაცუდა სადგე ამსისკე იყო ახლა ამხელა მალე ამხელაც გახდება შენ ხელში შეიძლება სულ გაკეთდეს კაი ერთი რა. შვილო, თუ არ მოგწოს ჩემი ოჯახი, ბავშვებს ხელს არ აკლებ. საბრძანდი. შეგახსენოთ. უსაქმური ხარ. ყველაფერს დაგემთავრებინეთ შენი სკოლა და ყაბა ფეხიდან ფეხზე სამი ნასკვი თავზე და ეგარი. ბატონო ჟენია, აი ნუ დაკალები არიან აქ სტუდიაში ჩვენთან ერთად. მამ გოგონას დაკალები, რომლებიც ამბობენ, რომ აგრესიულად ექცევით თქვენ მათაც. არ შემხები ხარ ოხლას კარტი როდესაც შემედა მეხები მე რა ვქნა მე მითხარ ეს დებილი ვიჩიტი და წინააღმდეგობა არ გაგიწიო რატო შენ საკუთარ სახლში არ ამტრევ და არ გაიტყდა იმიტომ რომ საკუთარ სახლში აღარც მიშვებთ პარბაშებს სამოთახში როგორც გინდა ვინ რას გიშლის ვერც დამიშლიან იმიტომ რომ ის არის ჩემი და ჩემი შვილების და ჩემი ქმრის სახლი არაფერი არ არის ჯერ ჩემი და მე რა ჩვენი გახდება? ან გახდება, ან არა. ალბათ ან წაიყოლებთ. ეხლა თქვენი შვილი უყურებს ალბათ ამ გადაცემას, როდესაც ჩვენი გადაცემა ეთერში გავა. თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ კონფლიქტთან დაკავშირებით რა რეაქცია ექნება მას? აი მე. ისე იგი, ისიც დებილია და იმიტომ. ეგეც დაიმახსოვრე მოხვალ სახში. აი, უკვე მუქარაზიც კი გადადის, ხედავთ? უკვე სახში მისულსაც კი მეშინია. მოხვალ სახში, მე ხომ მომთავრებ თქვენთან. დევ შეგეხები. კიდევ თმებს გაგაგლიჯავს საერთოდ ერთი ბუთია შეკამ ამდენი ხალხის წინ ვერ შე აი ამდენი ხალხის წინ ვამბობ და როგორი აქ კლიკინიენისა დაგანახვებ მართლა უკაც რაბად ბოდიშს მოგიწვი იცით რა მაინტერესებს დაწნებული ხარ დაწნებული ხარ კიდე შემეხები ამდენი ხალხია რომელიც მე მხარს ვარ დაწნებული დაწნებული ვარ ვერ გაბედავთ. აი, ნახოთ თუ არ გაუბედავ. ვერ გაბედავ. ნახოთ. ნახოთ, ჩვენ სახლში მოდი. და ნახოთ, საღამოზე პატრულს დაგაყენებ თავზე და ვის შეეხება, ნახესაც უხავთ. აი, პატრულისა არ მიშინი ეს. კრიმინალი, კრიმინალი ხართ, აბარა ხართ. ცოტა წნარად იყავი მეთქი. წნარად. თორე აქ გაგაცლი აი ამ თმებს. ძალიან გავწნარდეთ, ქალბატონო, ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ. ვარტალია საკმაოდ ძიმე ამბებია და დაძაბული ურთიერთობა გაქვს მაგრამ მithumetes ასეთ ადგილებში ასეთ ფიზიკურ შეურაცხყოფა არ გვინდა გამომიყვანა მდგომარეობიდან ხალხო დღეს 1 აპრილია და მოტყובה ვიცით რომ ადვილია